ახლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე 11 თებერვალს როგორც საქართველოს ისე მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყანა 90 ქვეყანა აღნიშნავს 112-ის დღეს და ამ ყოლაფის მიზანი არის რომ საზოგადოებამ უფრო მეტი გაიგოს 112-ის შესახებ, მისი გამოძახების შესახებ, ფუნქციების შესახებ და ასე შემდეგ. ყოველთვის რაღაც ახალ ამბავს და ახალ ღონისძიებას ამთხოვს ხოლმე 112 ამ დღის აღნიშვნას. ამჯერადაც ასია ახალი აპლიკაცია იქნება, რომელიც უფრო მარტივად რომლის მეშვეობითაც უფრო მარტივად მოახერხებს თქვენ დაკავშირებას 112-ის თანამშრომლებთან. თქვენ ახლა ვიდეო რგოლს უყურებთ აი ამ აპლიკაციის შესახებ. ამასობაში კი ჩვენ შემოგვიერთება სტუმარი მაია გიორგაძე, 112-ის დირექტორის მოადგილე. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა მოგზენებისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით. ის შეუძლია გამოიყენოს და რამდენი მარტივია ეს ახალი აპლიკაცია, რომელზეც ახლა თორნიკე საუბრობდა და რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 ყოველთვის სთავაზობს ჩვენს მოსახლეობას ინოვაციურ პროექტებს. დღეს კი ვისაუბრებთ მობილურ აპლიკაციაზე. ეს მობილური აპლიკაცია ხელმისაწვდომი იქნება ჩვენი მოსახლეობისთვის, ყველასთვის, ვისაც აქვს ახალი თაობის მობილური ტელეფონი და ის ფუნქციები, რაც მობილურ აპლიკაციაზე აქვს. ანუ ინტერნეტი უნდა კონდეს მუდმივად ჩართული, GPS-ი ქონდა კონდეს მუდმივად ჩართული, საჭიროა და GPS-ის თუ მხოლოდ GPS-ის. ინტერნეტის არქონის შემთხვევაშიც კი ხდება არსებული მომსახურების ეგრეთ წოდებული SOS სიგნალის გამოძახება. ეს არის ჩუმი სიგნალი, რაზეც ან დეტალებზე ვისაუბრებ, აუცილებლად მრავალი ფუნქცია აქვს ზოგადად ამ მობილურ აპლიკაციას, თუმცა თქვენს ყურადღებას შევაჩერებ იმ სამ კომუნიკაციის არხზე, რომელიც 112-ის აპლიკაციის მეშვეობით შეუძლია გამოიყენოს ჩვენმა მოსახლეობამ. ამოდი მანამდე დაუბრუნდეთ ისო გამოძახების დეტალებს, ჩვენ თქვით რომ GPS-ი უნდა კონდეს ჩართული, აუცილებლად ნუ ტელეფონი ცხადია რომ ჩართული უნდა იყოს. როგორც ვიცი, ზუსტ მისამართი ძლევა აპლიკაცია სწორედ თქვენთვის რომ ყისერად მოხდეს ადგილზე მისვლა, ხო? თუ ეს არ აქვს ჩართული, ჩვენ ვერ ვისარგებლებთ ამ კონკრეტული მოსახლეობის. მართალი ხართ, მართალი ხართ, აუცილებელია GPS-ერუს იყოს გააქტიურებული იმისთვის, რომ 112-ის ოპერატორმა დაადგინოს მისი ადგილმდებარეობა პიროვნების, რომელსაც ჭირდება დახმარება და გააგზავნოს შესაბამისი სამსახური მითითებულ ლოკაციაზე. როგორც ნახე, ახლა აპლიკაციის ვიდეოს მიხედვით ჩამოშლილია სხვადასხვა სიტუაცია, მაგალითად მიწისძვრა, მეწყერი და ასე შემდეგ. ეს არის სწავლება თუ რა უნდა გავაკეთოთ მსგავს სიტუაციებში? ანუ აღნიშნულ მობილურ აპლიკაციას ასევე აქვს ფუნქცია საინფორმაციო დატვირთვის, სადაც არის ინსტრუქციები თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი მსგავსი ბუნებრივი სტიქიის დროს, ან გადაუდებელი პირველადი გადაუდებელი დახმარების ინსტრუქციები და ასე შემდეგ. ეს მობილური აპლიკაცია არის სამენოვანი: ქართული, ინგლისური და რუსული, რაც არამარტო მიმართულია ჩვენს მოსახლეობაზე, არამედ საქართველოში დროებით მყოფ ადამიანებზე და ტურისტებზე. და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ სამენოვანი 112-ის მობილური აპლიკაცია არის მხოლოდ საქართველოში. ანუ ჩვენს მოსახლეობას აქვს ინოვაცია. ჩვენი განგაშის შესახებაც მინდა შეგეკითხოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, იმიტომ რომ როდესაც ფიზიკური ძალადობის დროს, როდესაც მაგალითად ოჯახში არის ძალადობა, შეუმჩნეველია, რომ დააჭიროს ერთ ღილაკს თითი და უკვე სპეციალურ სამსახურებში გამოცხადდნენ მისი. სწორედ ამიტომ ჩვენი ჩუმი განგაშის ფუნქცია, ეს არის SOS სიგნალი, ავტომატურად შედის სიგნალი 112-ის ოპერატორთან და უნდა დავაწყოთ. მობილურ აპლიკაციაზე არის SOS ღილაკი. კი, 11 თებერვლიდან იქნება ეს მობილური აპლიკაცია ხელმისაწვდომი უკვე ჩვენი მოსახლეობისთვის. SOS ღილაკზე დაჭერისთანავე შედის სიგნალი 112-ის ოპერატორთან. იმ შემთხვევაში თუ GPS მომსახურებ სერვისი არ აქვს გააქტიურებული ადამიანს, კი განმეორებით ეკითხება აპლიკაცია, სულ თუ არა აპლიკაცია თუ არა გავააქტიროთ GPS სერვისი, იმიტომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ვერ მოხდება ამ სერვისით სარგებლობა. და მიწერა შეიძლება მისამართი სხვა, თუმცა არა აქვს ისეთი ტელეფონი, რომელსაც აქვს GPS მომსახურება, ეგეთებიც არიან. კი, მეორე ფუნქცია, ეს არის მოკლე ტექსტური შეტყობინების ფუნქცია, ის უბრალოდ ეკრანზე ხედავს ახლა ჩვენი მაყურებელი, ეგრეთ წოდებული ჩატის ფუნქცია. ამ შემთხვევაში ეს ფუნქცია გამოიყენება მაშინ, როდესაც ადამიანს არ აქვს საშუალება დარეკოს 112-ში, თუმცა აქვს საშუალება მიმოწერა კონდეს 112-ის ოპერატორთან. ანუ ისაუბროს რა ტიპის ინციდენტია საუბარი, რა ტიპის დახმარება ესაჭიროება, დააზუსტოს ოპერატორმა მისი ადგილმდებარეობა, მაგრამ თუ სურვილი აქვს ინიციატორს, შეუძლია კოორდინატები გაუგზავნოს იმ შემთხვევაში, თუ GPS-ის დახმარება. ერთი რომ ჩუმად გამოვიძახოთ, თუ GPS-ია ჩართული და ყისერად მოხდება დახმარება, მეორე მოკლე ტექსტური შეტყობინებით უკვე ვესაუბროთ ოპერატორს, ან უბრალოდ დავრეკოთ. უბრალოდ დავრეკოთ. რითია ეს უბრალოდ დარეკვის
ეს ფუნქცია უპირატესი ჩვეულებრივი სტანდარტული 112-ზე დარეკვისგან, ხო? ამ შემთხვევაში თუ GPS სერვისი გააქტიურებულია, უკვე ოპერატორი ხედავს თქვენს ლოკაციას და დამატებით კითხვების რომელ რაიონში ხართ, ასე შემდეგ, არის მის, რაც საგრძნობლად ზოგავს დროს. იმ შემთხვევაში რა ხდება? მაგალითად, ჩემი შვილები ტელეფონი ხშირად უჭირავთ ხელში და ცდილობენ რაღაც ვიდეო რგოლებს უყოლოდ. შემთხვევით თუ დააჭირა ბავშვმა და გამოიძახა 112 და მოვიდნენ ჩემთან. რამე საყვედურს გამომიცხადებენ, მეტყვიან რომ იცი რა, ტელეფონი არ მიცე ბავშვებს, თუ რა მოხდება. სამწუხაროდ ძალიან წარმოგიდგენიათ ალბათ 112-ის ცენტრში რა დოზით არის. დიახ, ანუ 20000 ზარი შემოდის დაახლოებით დღეღამეში და აქედან ძალიან დიდია არამიზნობრივი ზარები. ჩვენ სისტემატიურად ვახდენთ საზოგადოებასთან იმის კომუნიკაციას, რომ შევამციროთ არამიზნობრივი ზარები 112-ში, რადგანაც მოგახსენებათ, ყველა არამიზნობრივი ზარი ართმევს შანსს იმ ადამიანს, ვისაც ესაჭიროება გადაუდებელი დახმარება და ვისთვისაც წამები ნამდვილად დამწყვეტია. შესაბამისად, ჩვენ აი წელს 112-ის დღესთან დაკავშირებით ჩავატარეთ კამპანია, სადაც ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი გაწევრიან და ერთად შევამციროთ არამიზნობრივი ზარები 112-ში. სხვათა შორის ჩარშანდელთან შედარებით საგრძნობლად არის არამიზნობრივი ზარები შემცირებული 112-ის ცენტრში, რისთვისაც მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ჩვენს მოსახლეობას გაწეული თანამშრომლობისთვის. სანქციები არის, სანქციები არის ნამდვილად, არასრულ ცნობებზე სხვა სანქცია არის, სრულ ცნობებზე სხვა სანქცია და განმეორებით შემთხვევაში კიდევ უფრო მძიმდება სანქციები, რა თქმა უნდა, და ამის მონიტორინგს აქტიურად ვაწარმოებთ და არის შესაბამისი ღონისძიებები გატარებული. 11 თებერვალი საუბრის დასაწყისში თონიკე მახსენა, რომ არის 112-ის დღე და თუ ძალიან დაკვირვებული არ ხარ, ვერ მიხვდები რატო არის მანდამაინც 11 თებერვალი. მსოფლიოს 80 ქვეყანაში აღინიშნება ეს დღე და რომ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს და ჩვენს ცოტა ხნის წინ გავიგეთ მიზეზი დღის. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 უკვე მე-6 წელია, რაც მსოფლიოს 80 ქვეყანასთან ერთად აღნიშნავს 11 თებერვალს, ეს არის 112-ის საერთაშორისო დღე და ამ დღესთან დაკავშირებით ძალიან ხშირია სოციალური თუ საინფორმაციო კამპანიები 112-ისგან. ჩვენ გახლავართ ევროპის საგანგებო ნომრების ასოციაციის წევრი და სწორედ ამ ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა, სადაც დადგინდა, რომ 80%-ია იმის შანსი, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც დაგჭირდეთ პირველადი გადაუდებელი დახმარების გაწევა თქვენს გვერდით ყოფი ადამიანისთვის, ვისაც დახმარება ესაჭიროება. და მხოლოდ 10-დან 2-ს შეუძლია ეს პირველადი გადაუდებელი დახმარება გაუწიოს ადამიანს. შესაბამისად, ეს გახდა ჩვენთვის დიდი მოტივი, რომ ჩაგვეტარებინა 112 ღიაკარის დღე, გვემასპინძლა სტუდენტებისთვის, კერძოდ უმასპინძლეთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს, დავათვალიერებინეთ 112 მუშაობის დინამიკა, ოპერატორების საქმიანობა გავაცანით და ჩაუტარეთ პირველადი გადაუდებელი დახმარების ტრეინინგები, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს, რომლებიც ჩვენთან ერთად იყვნენ მთელი დღის განმავლობაში და ჩაატარეს ეს ტრეინინგები. ვაცნობიერებთ, რომ პირველადი გადაუდებელი დახმარების უნარჩვევების გაღმავება არის აუცილებელი და შესაბამისად ეს მსგავსი ტიპის აქტივობა არ იქნება ერთჯერადი და სამომავლოდაც 112 აუცილებლად შესთავაზებს ჩვენს მოსახლეობას უფრო ფართომასშტაბიან ერთი სამუშაო დღე მეც გავატარე 112-ში და სრულად აღფრთოვანებული ვარ მუშაობით იმ ადამიანებით, ვინც ემსახურება ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც ძალიან შეირდება თქვენი დახმარება. და თვითონ ციფრების გადათამაშებაზე რო ვთქვა 112 2 ბოლოში არის თებერვალი, ანუ მეორე თვე და 11 არის 11 რიცხვი და ამიტომ ყოფილა 80-ში. მიხდა ყველაფერს, მოკლედ სულ რამდენი დღეში უკვე მოსახლეობას ექნება საშუალება, რომ ჩამოტვირთოთ აპლიკაცია და მყისიერად გამოიძახოთ სასწრაფო დახმარება. მადლობა მოგზანებისთვის. მე კიდევ ერთხელ მაყურებელს თხოვ, გართობის მიზნით თუ შეიძლება ნუ დარეკავთ 112-ში, იმიტომ რომ ეს წუთები ეკარგებათ მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება სასწრაფო დახმარება. ასე რომ ძალიან გთხოვ, დარეკეთ ხოლმე მაშინ, როდესაც ნამდვილად დაგჭირდებათ. კიდევ ერთხელ მადლობა მოგზანებისთვის.